გაძე, რომელმაც სპორტის ბლოკი წარმოგვიდგინა. სტუდია ბრავო რეკორდსმა და საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციამ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს. ასოციაციამ ვებგვერდ ბრავისიმო ჯის ლიცენზია მიანიჭა, რის თანახმადაც ვებგვერდის საშუალებით გაყიდული ყველა ნაწარმოების საფასურს ავტორები დადგენილი ტარიფის თანახმად მიიღებენ. აღნიშნული პროექტი ინტერნეტ მეკობრეებთან ბრძოლის კარგი საშუალება გახდება და ქართულ შემოქმედებთა უფლებებს დაიცავს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ერთი მხრივ ასეთი ვებგვერდი შეიქმნა და ლეგალური ალტერნატივა გაჩნდა საქართველოში და მეორე მხრივ ასევე ის, რომ ამ ვებგვერდის მიერ დღეს გაფორმდა საავტორო უფლების ლიცენზია, რაც ნიშნავს, რომ ყველა რეალიზებულ ნაწარმოებზე გადახდილი იქნება საავტორო ჰონორარი, რომელიც ჩვენი ასოციაციის მეშვეობით გაუნაწილდებათ ავტორებს. ჩვენ ამითი ავიღეთ ვალდებულება დღევანდელი მემორანდუმით, რომ ყველა გადასახადს, რომელიც ეკუთვნის ბრავისიმო ჯის საავტორო უფლებებთან დაკავშირებით, გადაიხდით პატიოსნად ვადებში და იმ მოცულობით, რომელსაც ითვალისწინებს კანონმდებლობა.